მოატყუა ერთი. თორტყმა. თუ შენი ყველა ამიღო რა. გამომივიდა აქ მამარდაშვილი. ბიჭო, რა დაგემართა? ბიჭო, რო გადავხტი თავი ჩავყე. რაში ჩაყე თავი? დიდში. რა დიდში, ბიჭო? აი ის კუკუ რა. ე ბიჭო, თქვი, რისი ცხენია? მცხნერი, რა ვერ გაიგე ამდენი ხანი. ილოცე რო ხარ, მთელმა სკოლამ არ იცოდეს ეს ამბავი. იდი ნახე რა. დაწნადით ბიჭო, წამო სკოლის დავალება მაინც გავაკეთოთ, თან ახალი მასწავლებელი ყავს. ხო, კაი, ხო. წავიდეთ. მობწანდით, იყიდეთ რუსეთის დროშა და სხვა რამეებიც. გამარჯობა, ჩვენ აქ საქართველოს ველინივთების საყიდლად მოვედით, რომ პროექტში ჩაგვეშვა სხვადასხვა რაღაცეები და აქ რა ხდება? მობზანდით, ჩვილა იყიდეთ, რაც გევნებოთ, ოღო რუსეთის ყველაფერი. შენ ბიძია ხო არ გაჟრიამულებს? აქ ჩვენი საქართველოს პროექტის გასაკეთებლად მოვედით და რა დაგვახვედრე? შეხედი ამ გაუზრდელს, როგორ ელაპარაკება უფროსებს. წადი ახლა აქედან მოშორდი. ხო და შენ ენაზე გეტყვი ახლა. იდი ნახუი. სახე ძროხას რომ იგეგავს. ჯუმბერ, გინდათ გადავწვათ ეს მაღაზია? კაი აზრია. ჭუჭიკა, შენ რას ვიტყვი? ჰა, ეხა თქვი, დააღამდა უკვე. ხო, კაი, ხო, მაცადეთ. კუკუს ვიშოვრებდი უბრალოდ. რავი, მე თანახმა ვარ. კარგია. ხო და ღამის 5 საათზე აქ ვიკრიბები. თოკი რომელმა წამოიღეთ, აბა? ყველაფერი შენახული მაქვს, წავალ მოვიტან. თეთრი ციდან ფიფქის ვივადი ლაკაგვითენდაო. ნანა სად წავიდა კაცო ამდენი ხანი სად ტრაქშია? რავი, მოვა უკვე რა. წავედით. რა თქმა უნდა. ისროლეთ, გამოილია. რუსეთის მაღაზიის აღსასრული დღე დადგა. აბა რა ბიჭო. აბა რა მაღაზია ხომ აიც გამონახულე? ხო, მაგრამ ეს რა ხმაა? ოპაც.